საქართველო და სამხრეთ კავკასია განახლებადი ენერგიის ძალიან დიდ პოტენციალს ფლობს. თუმცა კლიმატის გამოწვევის და რისკის ფონზე ქარის, მზის და ჰიდრორესურსების ათვისებას ერთი ძირითადი ბარიერი ახლავს თან. რეგიონს კრიტიკულად აკლია ადგილობრივი ეკომეგობრული კვალიფიკაციის მქონე განახლებადი ენერგიის და ენერგოეფექტურობის მენეჯერები. სწორედ ამიტომ ჯიპამ ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტების, სახელმწიფო და კერძო სექტორის ჩართულობით შეიმუშავა ენერგოეფექტურობის და განახლებადი ენერგიების მენეჯმენტის უმაღლესი პროფესიული პროგრამები. პროფესიული მოდულების 50% სამუშაო გარემოში სწავლებას ითვალისწინებს. ჩვენი ინოვაცია საჯარო და კერძო სექტორის უპრეცედენტო პარტნიორობაა. ჯიპაში სუფთა ტექნოლოგიების სწავლება დასაქმებულთათვისაც ხელმისაწვდომია სამუშაო საათების შემდეგ. მაქსიმალურად წავახალისეთ საინჟინრო სექტორში ქალების ჩართულობა და დაცულია გენდერული ბალანსი. შედეგი რეალურია: 110 მწვანე სპეციალისტი უმაღლესი პროფესიული პროგრამების კვალიფიკაციით უკვე მართავს ინდუსტრიას. საველე ინტერვენციებით ობიექტმა 15-20%-მდე გაზარდეს ენერგოეფექტურობა, შეამცირეს დამოკიდებულება ტრადიციულ ქსელზე, რამაც ათასობით ტონა ნახშირბადის დიოქსიდი დაზოგა და 4500-ზე მეტი ადამიანი ეკონომიკურად მედეგი გახადა. ჩვენ პირველი მობილური მწვანე ლაბორატორიის შექმნას ვგეგმავთ, რომლის მეშვეობითაც შევალთ საქართველოს ყველაზე შორეულ მაღალმთიან რეგიონებში, სადაც განახლებადი ენერგიის საჭიროება ძალიან მაღალია, ადგილობრივი ექსპერტიზა კი დაბალი. ჩვენ არ ველოდებით მწვანე მომავალს, ჩვენ მას ჩვენ სტუდენტებთან ერთად დღესვე რეალურ გარემოში, ენერგეტიკულ ობიექტებზე, აქ საქართველოში ვქმნით.